ტრადიციულად ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის რუბრიკის დროა დღეს ანანო გომართელი სამთო სამშენებლო სასოფლო სამეურნეო და განათების სისტემებზე ისაუბრებს ხადია სტუმართან ერთად ანანო საღამო მშვიდობის გისმით. საღამო მშვიდობისა ბექა. კომპანია Boran Mining-ის საქართველოს ბაზარზე 10 წელია მოღვაწეობს. თავდაპირველად ის ავითარებდა სამთო სფეროს საქართველოში, შემდეგ დაიწყო გაფართოება და ჩამოყალიბდა Boran ჯგუფად, რომელმაც დაიწყო დივერსიფიცირებული ბიზნეს მიმართულებების განვითარება, ისეთი როგორც არის სამთო, სამშენებლო, სასოფლო სამეურნეო და განათების სისტემები. Boran Mining-მა საქართველოს გზების მშენებლობაში აქტიური მუშაობა დაიწყო 2009 წლიდან და კომპანია შესრულებული აქვს არაერთი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი. ჩვენ დღევანდელი რუბრიკის სტუმარია ბატონი ჯანიკო ყაფლანიშვილი, რომელიც არის Boran Mining-ის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო ჯანიკო, მადლობა მაგახსენებთ სტუმრობისთვის. მე შევეცადე მოკლედ გამეცნო მაყურებლისთვის თქვენი კომპანიის შესახებ, თუმცა გთხოვთ რომ თქვენ მოყვეთ მის შესახებ და ასევე იმ პროექტების შესახებ, რომლებსაც ამჟამად ახორციელებთ, როგორც ვიცი, ერთ-ერთი ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც არის რიკორთის უღელტეხილის მშენებლობა, ამაზე მუშაობთ ამჟამად, ხო? პირველ რიგში მადლობა მინდა მოგიხადოთ მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კომპანია ვითარდებოდა და ვითარდება დღესაც, რადგან საქართველოში საერთაშორისო პროექტები იცით, რომ სულ რაღაც 10-15 წლის წინ დაიწყო. ჩვენი კომპანია მონაწილეობას ღებულობდა სამტრედია ქუთაისის შემოვლითი გზაზე. ჩვენი კომპანიამ თითქმის დიდი ნაწილი ააშენა ზესტაფონი ქუთაისის, დავამთავრეთ არგვეთას კვანძი. ეხლა მუშაობთ რიკოთზე, კომპანია ასტალდისთან ერთად, სადაც ჩვენ ნაწილს სამუშაოებს ავასრულებთ. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში ძირითადად ტენდერები დონორების გამოტანილია და დონორებს თავისი მოთხოვნა აქვს. შესაბამისად, ჩვენ არ გვაქვს უფლება ამ ტენდერებში მივიღოთ მონაწილეობა. მიუხედავად ამისა, ჩემი გადაწყვეტილებით ჩვენი ჯგუფი ინტენსიურად მუშაობს მხოლოდ საერთაშორისო პროექტებში. 10 წელია რომ ჩვენ მუშაობთ როგორც BS-ით, ისე აშტოთი, ისე იენით და კომპანია სრულად არის მზად პარტნიორობისთვის. ჩვენ ახლა რამოდენიმე კომპანიასთან თანამშრომლობთ, ანუ დააქირავებული ვიყავით, იქიდან გამომდინარე, რომ ესეთ ტენდერებში ქართულ კომპანიებს აქვს პრობლემა როგორც საბანკო გარანტიების, ისე თვითონ სატენდერო მოთხოვნების დაკმაყოფილებისათვის, რადგან არ არის შანსი ჩვენ რამენაერად მოვხდეთ. ეხლა იცით, სწორედ ეს მაინტერესებს, ძირითადად მსხვილ ტენდერებში გამარჯვებას იპოვებენ ან სახელმწიფო შესყიდვების ტენდერებში არარეზიდენტი კომპანიები და რა შეიძლება თქვენი აზრით ამისთვის რომ გაკეთდეს, რომ შეიცვალოს ეს პრაქტიკა და თქვა ქართულმა კომპანიებმა შეძლონ რომ გაიმარჯვონ მსხვილ ტენდერებში. მოგეხსენებათ, ჩვენ ინტენსიური შეხვედრები გვაქვს ინფრასტრუქტურის მინისტრთან და გზების დეპარტამენტის თავმჯდომარესთან. ისინი ხშირად მართავენ შეხვედრებს. სწორედ ახლა ბოლოს შეხვედრაზეც ჰქონდა ლაპარაკი, ისინი ჩვენ გვაცნობენ ამის შესახებ, გვეხმარებიან, გვეუბნებიან, რომ აი როგორმე მოახერხოთ, მაგრამ ჩვენ ზეგმსეულად შესწავლილი გვაქვს ეს საკითხი და ეს შეუძლებელია პრაქტიკულად ამაზე. ეს შეუძლებელია იმდენად რამდენადაც ის მოთხოვნები, რაც ბოლო 5 წლის განმავლობაში უნდა კონდეს კომპანიას გაკეთებული, მთელ საქართველოში არ არის გაკეთებული. შესაბამისად, ანუ საკმაოდ მკაცრია მოთხოვნები. რა თქმა უნდა, აი თუ ავიღებთ მაგალითად ვინ უნდა მიიღოს მონაწილეობა რომ რიკოთის ეხლა მოცხადებულ F4-ში უნდა მიიღო მონაწილეობა კომპანიას, რომელსაც უნდა ჰქონოდა ბოლო 5 წლის განმავლობაში წელიწადში 1 მილიარდის გზა აშენებული და შესაბამისად ეხლა საქართველოში ფიზიკურად ეს შეუძლებელია და ну რას ვაკეთებთ ჩვენ რომ რა თქმა უნდა სიღრმისეულად სწავლობთ და ძირითადად გვენდობიან დასავლური კომპანიები და მივიღეთ ის რომ ყავს სტაფი რომელსაც შეუძლია საერთაშორისო პროექტის გაძღოლა რა თქმა უნდა ეს ძალიან რთულია მთელი პროექტი მიდის დასავლური სტანდარტებით და მოთხოვნაც იქ ძალიან მაღალია. შესაბამისად, სტაფიც არის მაღალი. ანუ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ქვეყანაში, ანუ რა ჩემთვის რა იქნებოდა ყველაზე ღირებული. ყველაზე ღირებული ჩემთვის იქნებოდა ის, რომ საქართველოში დამდგარიყო, აი რამოდენიმე შეხვედრაზე გავაკეთე ეს განცხადება, რომ პოლიტექნიკურ ინსტიტუტს წარმოიდგინეთ 2-3 საერთაშორისო ტენდერი, საერთაშორისო გზა ავაშენეთ ჩვენ და
ექსკურსიაზეც არავინ არ ჩამოსულა, არათუ ვინმეს ეთქვა რომ მოდი სტაჟირება გაიაროს თქვენთან ხალხთან. პროფესიული განათლება მიდგომა თვითონ მე არ ვიცი რამდენად უყალიბდებათ მათ უნდა დაუყენოს სახელმწიფო მოთხოვნამ რომ პოლიტიკური ინსტიტუტის სტუდენტი მაგრამ რაღაცა სტატუსი ხო უნდა შეიძინოს ან ექსკურსიაზე ხომაც უნდა ჩამოიყვანო ან ძალიან გვიჭირს პრაქტიკა მაინც გაიაროს პრაქტიკა გაიარონ იქიდან შეიძლება ვიღაცას მოეწონოს ან ვიღაცა მოვიდეს და გითხრას რომ იქნება თქვენთან უფასოდ გავატარებთ ფულსაც მივცემთ ანუ თუ მოვლეთ ზათვართ რამოდენიმეჯერ თვითონ მშენებელთა ასოციაციის შეხვედრაზეც გავაკეთე ეს განცხადება ტელევიზიითაც გავაკეთე დეპარტამენტის თავმჯდომარესაც ველაპარაკებოდა ვერაფრით ვერ მოვახერხე რომ პოლიტიკურ ინსტიტუტთან ნარდგეს რაღაცნაირი კომუნიკაცია რომ მივიღოთ ურთიერთობა რომ ჩვენ ახლა კარგ მენეჯმენტი ყავს და ბევრი ადამიანი გაიზრდება და შესაძლებელი იქნება ამ ადამიანს ასოციაციის ფარგლებში მეორე პრობლემა რაც არის ეს არის ბანკების დამოკიდებულება მე მინდა გამოვიყენო დღე და მიმართო მადლობით დღევანდელ ხელისუფლებას იმ მიდგომებისთვის ახალ პრემიერ-მინისტრს რასაც ისინი ახორციელებენ ბანკმა უნდა დაიწყოს მეწარმის მხარდაჭერა რომ მეწარმის მიღებული მოგებიდან ფული შოვნა და არა მეწარმის დაშვებული შეცდომებით ჩვენ ძალიან ბევრი кейსი გვაქვს სადაც ბანკები იმის ნაცვლად რომ ჩვენ ხელს გვიწყობდნენ ყოველთვის იყო ისეთი მიდგომა რომ ოღონდ თავისი ფული წაეღო და ანუ რას გულისხმობთ კონკრეტულ რომელ ნაბიჯს ანუ აი რა არის ახლა ნაბიჯი ის რომ თქვათ ისინი არაფრით არ იყვნენ დაინტერესებული ცოტა რისკი როგორც კი იქნებოდა მაშინვე არ უღირდათ წავიდოდნენ სამხმარებლო სესხის გასცემენ მიიღებენ იქიდან 30% 50% და იქიდან უფრო კარგად ცხოვრობდნენ არაინტერესებდათ მეწარმის მე წლების მანძილზე ვიყავი მადლეულის ხელმძღვანელი და მე პირადად Deutsche Bank-ის დაფინანსებით წასული ვიყავი სამხრეთ აფრიკაში კურსებზე, ასევე გავიარე რამოდენიმე სწავლება და რამოდენიმე უნივერსიტეტში მოხვდი მათი რეკომენდაციით, რომ ისინი დაინტერესებული, რადგან ჩვენ ფული ქონდა აღებული Deutsche Bank-ში. ანუ თუ ქართული ბანკების ხელშეუწყობენ ბიზნესმენებს და მეწარმეებს, კარგი იქნება. რაც შეეხება BS-ის სწავლას. საქართველოში სულ რამოდენიმე ტრეინინგი ჩატარდა და 5 დღეში ბრიტანული სტანდარტია აშტო და იენი როგორ უნდა ისწავლო. აი კიდევ ერთი კითხვა მაქვს, რა თქვენ როგორ ფიქრობთ, საკმაოდ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი არის დაანონსებული და აი ამასთან დაკავშირებით რამდენად მზად არის ჩვენი სამშენებლო სექტორი, რომ მიიღოს ეს გამოწვევა და შეასრულოს აღნიშნული პროექტები, მაგრამ ანუ მე შევეცადე რომ იმ ტკივნეული საკითხებისთვის განველო დარწმუნებული ვარ სხვა კომპანიებსაც იგივე პრობლემები აქვს, რომ პირველ რიგში არის განათლებული სტაფის პრობლემა, ანუ რამ მოიტანა საქართველოში ქართული კომპანიები მზად არ არიან. პირველი იყო ეს, რომ ბანკები უყურებდნენ როგორც რისკიან მიმართულებას და არავინ არ აფინანსებდა და არ გვაძლევდა მაგის შანსებს. მეორე იყო ის, რომ თვითონ ტექნიკურადაც ბანკებსაც არ აქვს მოსანდურებელი, იმიტომ რომ ტექნიკურად თვითონ პროექტირების ხარისხი იყო დაბალი. თქვენი საუბრიდან გამოვიტანდი, რომ ალბათ უჯობესი იქნებოდა, რომ განათლებისთვის მიგვექცა ყურადღება, რა თქმა უნდა და შემდეგ უკვე ეს პროექტები შესრულდება ხარისხიანად და იწევს. რა თქმა უნდა. არ არის კადრები. დიდი მადლობა ბატონო ჯანიკო, სამწუხაროდ დღევანდელი გადაცემა უნდა დავასრულოთ ამით და იმედი მაქვს, რომ შემდეგში მოვახერხებთ თქვენი მომეცით მეთქვა ჭამიან. მადლობთ, ბეთა გიბრუნდებით. დიდი მადლობა ანანო, მართლა საინტერესო იყო, საინტერესო გამოვიდა სტუმართან საუბარი.